Rogorit Suleba, განწყობები საქართველოში, NDI-ის კვლევაში საინტერესო მიგნებებია, განსაკუთრებით უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ მიღებულ პასუხებში. ევროკავშირში გაწევრიანებას მხარს უჭერს 82%, ნატოში შესვლა 71%. Აბსოლუტური უმრავლესობა 85% მიიჩნევს, რომ რუსეთი მეზობელი სახელმწიფოებისთვის დიდი საფრთხეა. Ამასთან გამოკითხულთა 53% ფიქრობს, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოში რუსული გავლენა გაიზარდა. Აქვე მნიშვნელოვნად შემცირებულია რუსეთთან მჭიდრო პარტნიორული ურთიერთობების მომხრეთა რაოდენობა. Რუსეთის გავლენა საქართველოში გაიზარდა. NDI-ის კვლევის მიხედვით ყოველი მეორე მოქალაქე ასე მიიჩნევს. Გაზრდილია მაჩვენებელი, მათ შორის უკრაინის ომის დაწყების შემდეგაც. გამოკითხული მოსახლეობის 91% რუსული გავლენის ზრდას უარყოფითად აფასებს. Ამის პარალელურად კი უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ გაიზარდა ისეთი ადამიანების რიცხვი, ვინც ფიქრობს, რომ საქართველო ევროკავშირს დაშორდა. ომამდე თუ კი ასეთი 27% იყო, ომის შემდეგ თითქმის 10%-ით გაიზარდა და 36% შეადგინა. Მოსახლეობის დიდი ნაწილი 66% რუსეთისთვის სავიზო რეჟიმის დაწესებას ემხრობა. Თუმცა არიან მოწინააღმდეგეებიც და კვლევა მაჩვენა, რომ მათ შორის ვინც რუსეთისთვის სავიზო რეჟიმის დაწესებას ეწინააღმდეგება, უმეტესობა ქართული ოცნების მხარდამჭერია. Ასევე იმ ადამიანების დიდი ნაწილი, ვინც ფიქრობს, რომ საქართველო რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს არ უნდა შეერთებოდა, მართველი პარტიის მხარდამჭერები არიან. NDI-ის კვლევას ვარ ჭირდება საქართველოს მოქალაქეს რიგით ადამიანს იმისათვის, რომ დაინახოს, როგორ ამოიზარდა ამ ხელისუფლების მართველობის პერიოდში სტალინის ძეგლები, როგორ სოკოებით გამრავლდა ალტინფოს ოფისები, რომელიც არის პირდაპირ რუსული ფაშიზმის ფილიალი საქართველოში. და თავად ამ ხელისუფლების რეალური ქმედებები მთელი ამ ომის განმავლობაში, მანამდე თვეების განმავლობაში, არა წლების განმავლობაში, უკრაინასთან ცივი ომის მდგომარეობაში იმყოფებოდა. NDI-ის კვლევის მიხედვით მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები უკრაინის ომის დროს ნეგატიურად აისახა მართველი პარტიის რეიტინგზე. ქართულ ოცნებას საკუთარ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს მდგომად 22% ასახელებს, ნაციონალურ მოძრაობას კი 7%. კვლავ მაღალია, 64% შეადგენს გადაუწყვეტელი ამომრჩევლის რაოდენობა. Არავითარი ნდობა ამ NDI-ის მითუმეტეს ამ ნაწილში არ შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ მსოფლიო და თუნდაც იგივე პრეზიდენტი, რომელსაც ამხელა რეიტინგი დაუწერა NDI თავის დამოკიდებულების გამო, ყველა ადასტურებს იმას, რომ საქართველოს ეკონომიკური სანქციების განხორციელების არანაირი რესურსი არ გააჩნია და ამ დროს NDI წერს საპირისპირო მონაცემებს. სწორედაც პოლიტიკური გარკვეული სპეკულაცია, რომელიც გააჩნია კონკრეტულ ორგანიზაციას და კონკრეტულ პოლიტიკურ ძალებს და თუნდაც მათ მედიას. ადამიანები ერიდებიან საკუთარი მოსაზრების გამოთქმას განსაკუთრებით ტელეფონით. Თუმცა მიუხედავად ამისა, ეს კვლევა აჩვენებს იმას, რომ მოსახლეობის დაახლოებით 80% არ ენდობა და დობას არ უცხადებს ქართულ ოცნებას, და ეს კვლევა აჩვენებს იმას, რომ მოსახლეობა უკმაყოფილო არის მთავრობის გადაწყვეტილებებით. გამოკითხული მოსახლეობის 73% ფიქრობს, რომ პრეზიდენტის მიერ გადადგმული ნაბიჯები უკრაინის ომთან მიმართებაში სწორია. პრემიერის რეიტინგი აქაც დაბალია, მხოლოდ 46% აფასებს მას დადებითად. პრეზიდენტის რეიტინგის მატება ჩანს ინსტიტუტების შეფასების დროსაც. პრეზიდენტის ადმინისტრაციის მუშაობას დადებითად 24% აფასებს. Ну, хედაут, რომ თანაფარდობა თითქმის 20%-ით მეტია პრეზიდენტის ასარგებლოდ, ანუ ვინც ახასიათებს დადებითად, ვიდრე პრემიერის შემთხვევაში, რაც იმაზე მეტყველებს, რომ პრეზიდენტის მიერ გაცხადებული ბოლოდროინდელი, ბოლო ორი თვის განმავლობაში გაკეთებული განცხადებები უფრო მისაღებია ჩვენი მოსახლეობისთვის, ვიდრე პრემიერის მიერ გაკეთებული განცხადებები. მოსახლეობა კვლავ აქტიურად უჭერს მხარს ევროკავშირსა და ნატოს. 82%-ისთვის ევროკავშირი მისაღებია, 71% კი ნატოს ემხრობა. მოსახლეობის უმეტესობა ფიქრობს, რომ ნატო საქართველოს უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. კვლევა NDI-ის დაკვეთით CRR საქართველომ ჩაატარა. კვლევა რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრამდე დაახლოებით 2 კვირით ადრე და 2 კვირის შემდეგ არის ჩატარებული. საშუალო ცდომილების ზღვარი თებერვლის კვლევაში პლუს-მინუს 1.8%-ია, ხოლო მარტის კვლევაში პლუს-მინუს 1.6%. რესპონდენტები მარტივი შემთხვევით შერჩევის გზით, შემთხვევით ნომრებზე დარეკვის მეთოდით შეირჩნენ.